ხარომ შვიდა დიდი ხანია გავიგო მინდა რატომ ვერ ხდები ფარის მინდა დიდი ხანია გავიგო მინდა რატომ არ არის მე როგორც მინდა დიდი ხანია გავიგო მინდა მე როგორც მინდა შე როგორც მინდა არ არის ისე ჩვენ როგორც მინდა სასვერი პოვნი სხვას გამოსავალი რაშია უნდა გესმოდეს უნდა გჯეროდეს რომ ძალა ერთობაშია სასვერი პოვნი სხვას გამოსავალი რაშია უნდა გესმოდეს უნდა გჯეროდეს რომ ძალა ერთობაშია სამყარომ შვიდა დიდი ხანია გავიგო მინდა რატომ ვერ ხდები ფარის მინდა დიდი ხანია გავიგო მინდა რატომ არ არის მე როგორც მინდა დიდი ხანია გავიგო მინდა მე როგორც მინდა შე როგორც მინდა არ არის ისე ჩვენ როგორც მინდა სასვერი პოვნი სხვას გამოსავალი რაშია უნდა გესმოდეს უნდა გჯეროდეს რომ ძალა ერთობაშია სასვერი პოვნი სხვას გამოსავალი რაშია უნდა გესმოდეს უნდა გჯეროდეს რომ ძალა ერთობაშია სასვერი პოვნი სხვას გამოსავალი რაშია უნდა გესმოდეს უნდა გჯეროდეს რომ ძალა ერთობაშია სასვერი პოვნი სხვას გამოსავალი რაშია უნდა გესმოდეს უნდა გჯეროდეს რომ ძალა ერთობაშია